გამარჯობა, თქვენ უყურებთ გაცემა hashtag საჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში. დღეს გაცემას გაუძღობი მე, ივანე ბაკურაძე. გაცემას შეგიძლიათ თვალყური ადევნოთ ჩვენს Facebook გვერდზე. ახლა კი მოკლედ გაგაცნობთ დღევანდელ თემებს. საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტის კვლევების ცენტრის კვლევის შედეგებისა და შესაბამისად მოსახლეობის განწყობის განმაპირობებელ გარემოებებს მიმოიხილავთ თამთა მიქელაძესთან ერთად. გარდა ამისა, გაცემის მიმდინარეობისას წარმოგიდგენთ მარიამ ტაკიძის მიერ მომზადებულ ვრცელ სიუჟეტს სახელწოდებით „ქალები ომში“, სადაც უკრაინის მაგალითზე განხილულია ის პრობლემები, რომელთა წინაშეც ქალები ხშირად მარტონი არიან. გაცემის ბოლოს კი მოლდოვაში მიმდინარე პროცესებზე ვისაუბრებთ გიორგი გობროინძესთან ერთად. ახლა კი პირველი თემის მიმოხილვით დავიწყოთ. საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტის მიერ ჩატარებული ახალი კვლევის თანახმად, ქვეყანაში გამძაფრებულია პოლიტიკური პოლარიზაციის შეგრძნება. კითხვაზე ჩვენი ქვეყნის პოლიტიკა საზოგადოების დაყოფისკენ არის მიმართული თუ გაერთიანებისკენ, გამოკითხულთა 71% ამბობს, რომ საქართველო სულ უფრო მეტად პოლარიზებულია. მზარდი პოლარიზაციის ფონზე საქართველოს მოქალაქეები 60% ცურს, რომ მომავალ არჩევნებზე ახალი პოლიტიკური პარტიები ეხილოს. კვლევის შედეგებსა და საზოგადოებაში არსებულ განწყობებზე საუბარს ვაგრძელებთ სოციალური სამართლიანობის ცენტრის თანასწორობის პოლიტიკის პროგრამის დირექტორ თამთა მიქელაძესთან ერთად, რომელიც ჩვენ Skype-ის საშუალებით გვერდება პირდაპირ ეთერში. თამთა, საღამო მშვიდობისა. ძალიან დიდი მადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. თამთა, უშუალოდ სანამ დავიწყებდით ჩვენ აღნიშნული კვლევის განხილვას და იმ ძირითად შედეგებს, რომლებიც დადგა და ასე მოქალაქეების განწყობას, ამ კვლევის ჩატარების თარიღი სწორედ ის თარიღია, როდესაც ამ პერიოდში ყველაზე მწვავედ მიმდინარეობდა და ბუნებრივ რაღაც მიმდინარეობს უკრაინაში ომი და ძალიან მნიშვნელოვანია ამ ომის პარალელურად საინტერესოა საქართველოში პოლიტიკურმა კლასმა თუ მოახერხა რაღაც ტიპის კონსოლიდაციის მიღწევა და საბოლოო ჯამში რაც ასევე კვლევაში ნათად იყო ნახსენები, აღნიშნული პოლარიზაცია რა ეტაპზეა და რეალურად რა ვითარება გვაქვს ჩვენ აი ამ კუთხით? კი, ნამდვილად არსებობდა გარკვეული მოლოდინი იმისა, რომ პარტიებს შორის არსებული ოპოზიციის და ხელისუფლების შორის არსებული პოლარიზება ომის კონტექსტის ფონზე დაიძლეოდა, მით უფრო მაშინ, როდესაც საქართველოში სერიოზულად განიხილება ევროინტეგრაციის პროცესი და თქვენ იცით, რომ ჩვენ წევრობის კანდიდატობაზე გავაკეთეთ განაცხადი და ამ კუთხით ახლა მნიშვნელოვანი სამუშაოები მიდის და სწორედ იმის გამო, რომ ეს საკითხები ქვეყნის ეროვნული უსაფრთხოებისა და საგარეო პოლიტიკური ორიენტაციის თემებს უკავშირდებოდა, რა თქმა უნდა, არსებობდა მაღალი მოლოდინი და დაკვეთა საზოგადოების მხრიდან, რომ ამ საკითხებზე მაინც პოლარიზება შემცირდებოდა, თუმცა ჩვენ ნახეთ, რომ პირველივე დღეებიდან ხელისუფლებამ დაიწყო აგრესიული ომის საკითხების, საგარეო პოლიტიკის საკითხების შემოტანა შიდა პოლიტიკაში და მისი პოლიტიკური ინსტრუმენტალიზება, რაც რა თქმა უნდა ძალიან არასწორი ნაბიჯი იყო. და ერთის მხრივ ამგვარმა გადაწყვეტილებებმა და განცხადებებმა ხო სრულიად დაუკარგა ეროვნული უსაფრთხოების საკითხებს სერიოზული და ძირეული განხილვის შესაძლებლობა და მეორეს მხრივ, ასე ვთქვათ, თავად ომის საკითხების ხო აი ამ სიჭარბეში და პოლიტიკაში შემოსვლა ძალიან დამაზიანებელია ქვეყნის პოლიტიკური სტაბილურობისთვის. აი თქვენ დაიწყეთ საუბარს, სწორედ აი ომის საკითხის შემოტანაზე ჩვენ არაერთი ფრაზა გვახსოვს და სწორედ აი ამ საკითხზე აპელირება, თუნდაც საქართველოს თავდაცვის უნარობაზე, აი რაღაც ერთ წუთში მოინდომებენ და ასევე ჩვენ გვახსოვს რამდენიმე ფრაზა, მე ჩანიშნულიც მაქვს, რაიმე რო არ გამომჩეს, აი მაგალითად მარიუპოლი იქნებოდა აქ, რომ არა ვთქვათ მაგალითად ომის პარტია და ასე შემდეგ. აი ამგვარი დამოკიდებულებები აი ამ ტონალობაში საუბარი შიდა პოლიტიკის კეთების დროს თავად მოქალაქეებში რა განცდებს იწვევს, უმძაფრდება თუ არა მათ შიშები და ასევე ჩვენ ამ ინტერვიუ ჩვენ ამ კვლევაში ვკითხულობთ, რომ 23% და 57%-ამდე გაზრდილია იმ მოქალაქეების რაოდენობა, ვინც თვლის, რომ საქართველოს ხელისუფლება პოზიტიურად უმკლავდება რუსეთთან ურთიერთობას, 46% კი ნეგატიურად აფასებს აი ამ დამოკიდებულებას და საინტერესოა ამ საკითხების სიჭარბე რითია განპირობებული და საბოლოო ჯამში თითოეულ მოქალაქეზე როგორ აისახება ეს ყველაფერი. მე ვფიქრობ, რომ ეს გადაწყვეტილება და საერთოდ ეს რიტორიკა ქართული ეთნების ხელისუფლების მხრიდან სწორედ შიშის წარმოების და შიშის პოლიტიზირების მცდელობა კიდევ ერთი. ჩვენ პრინციპში უკვე რამდენიმე წელია, ალბათ ასეთ წყალგამყოფ პერიოდად შეგვიძლია 2016 წელი მივიჩნიოთ, როდესაც
ქართლოს ნება კოალიციური ბუნება და სხეული სრულად დაკარგა და ის ჰომოგენურ პოლიტიკურ ერთობად გადაიქცა, ხო, სრულად დაუბალანსებელ და იდეოლოგიურად განუსაზღვრელ ერთობად, ხო, რომელიც მეტწილად სხვადასხვა ბიზნეს ჯგუფებისა და ტექნოკრატების მიერ იმართება, ხო, მათ სრულად დაკარგა ეს პოზიტიური დღის წესრიგი, პოზიტიური ენა პოლიტიკაში და ორი შიშის წარმოებაზე დგანან. პირველი შიში უკავშირდება სააკაშვილს, მის ფიგურას და ძალაუფლებაში მის დაბრუნების შიშებს და მეორე შიში სწორედ რუსეთს და ომს უკავშირდება და შეიძლება ითქვას, რომ უკრაინაში მიმდინარე ომის დროს მათ კვლავ დაიწყეს ძალიან აგრესიულად ამ შიშის შიდა პოლიტიკურ დღის წესრიგში და მთლიანად საჯაროებაში შემოტანა. ეს მაშინ, როდესაც ქვეყნის ეროვნული უსაფრთხოების დაცვა სწორედ ხელისუფლების პასუხისმგებლობაა პირველ რიგში და ჩვენ ამ მხრივ ძალიან პრობლემურად ვხედავთ სიტუაციასაც, ხო, იმიტომ რომ ჩვენ დღეს არაერთხელ ვლაპარაკე იმაზე, რომ თქვა იგივე ეროვნული უსაფრთხოების სამსახურები მეწილად შიდა პოლიტიკური მიზნებით საქმიანობენ, თქვა ეს იქნება იგივე ტოტალური და თვითნებური მოსმენების პრაქტიკა, რომელსაც მართლაც მასშტაბური ბუნება აქვს და ნათლად იმისა, რომ თქვა იგი უსაფრთხოების სამსახური დღეს მუშაობდეს რუსეთის ჰიბრიდული ომის, რუსეთის დეზინფორმაციისა და პროპაგანდის მართვაზე და ამასთან გამკლავებაზე, ჩვენ ხედავთ, რომ უსაფრთხოების სამსახურს ამ კუთხით რაიმე მნიშვნელოვანი სამუშაოები არ ჩაუტარებია. ხო, თქვა იგივე ჩვენ თუ აღიღებთ იმ გამოცდილებებს, რომელიც არსებობს ბალტიისპირეთის ქვეყნებში თუ აღმოსავლეთ ევროპაში რუსული პროპაგანდის გამკლავების მიმართულებით, ჩვენ ნახავთ, რომ აღდგება ყოველწლიური ანგარიშების გამოქვეყნება, იდენტიფიცირება, რომელი მედია ორგანიზაციები, სოციალური ქსელები, ჯგუფები არიან ამ პროპაგანდის გამტარებელი საშუალებები, თავად სერიოზული სამუშაოები იწევა ამგვარი ძალების უკანდგარი ბიზნესებისა თუ სხვა ჯგუფების იდენტიფიცირებაზე და მათთან გამკლავებაზე, თუმცა ჩვენთან ამ კუთხით არანაირი სამუშაოების საინფორმაციო უსაფრთხოების შექმნის ეს ქვეყანაში არ არსებობს. თამთა ის საინფორმაციო უსაფრთხოება ახსენეთ, თქვენ და ძალიან საინტერესო ბოლო პერიოდში ჩვენ მოსაზრებები გვახსოვს და თქვა ესეთ მოწოდებებიც კი გაგვიგია, როგორც ქვეყნის შიგნით, ასე ქვეყნის გარეთ. ჩვენი ოკუპირებული ტერიტორიების დაბრუნების ნაწილში თქვათ საუბრობდნენ, არ შეიძლება თქვათ ამ ისტორიული მომენტის ესე თქვათ გაშვება შანსი, რომ სანამ იქ რუსული ჯარი არ დგას, მოდით და თქვათ დავიბრუნოთ. აი ამ შემთხვევაში ჩვენ თქვენთან არერთხელ გვისაუბრია და ზოგადად საუბრობდით ნებისმიერი კონფლიქტის მშვიდობიანი გზებით მოგვარების საკითხზე. რატომ არის ამ შემთხვევაში მშვიდობიანი გზები სწორედ ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა უალტერნატივო იმ ვითარებაში, რა ვითარებაც დღეს ჩვენ გვაქვს როგორც ქვეყანაში, ასევე საერთაშორისო თქვა საფრთხებიდანაც გამომდინარე? ხო, ეს კიდევ სხვა თემა, ძალიან დიდი თემაა. ჩვენ როცა საუბრობთ კონფლიქტების მოგვარებაზე თუ კონფლიქტების ტრანსფორმაციაზე, ეს ორი სხვადასხვა პოლიტიკაა. ჩვენ ყოველ შემთხვევაში უნდა გვაინტერესებდეს თემთა შორის ინდოების აღდგენა. ჩვენ პირველ რიგში უნდა გვაინტერესებდეს შერიგება და სწორედ ამ ინდოების მშენებლობა გაყოფილ საზოგადოებებთან და ბუნებრივია, რომ ომის გზით დაბრუნებული ადამიანები, ოჯახები და საზოგადოებები ხო ყოველთვის იქნებიან დაღდასმულები სწორედ ომის ტრავმით, ძალადობის ტრავმით და ამგვარად საზოგადოების მშენებლობა შეუძლებელია. ამიტომ მშვიდობიანი გზებით კონფლიქტის მოგვარება, ეს არის უალტერნატივო გზა, მით უფრო ჩვენს კონტექსში, ხო, როცა ამ კონფლიქტებს გარდა გეოპოლიტიკური და რუსული ინტერვენციებისა ყოველთვის ქონდა ეთნო-ტერიტორიული კონოტაცია, ეთნიკური კონფლიქტისა და ძალადობის ძალიან მძიმე გამოცდილება, რომელიც ჯერ კიდევ არ არის გააზრებული ჩვენ საზოგადოებაში და არც არსებული პოლიტიკური კლასი ამზად ამაზე ისაუბროს და გარკვეული ტრანსფორმაციული ნაბიჯები გადადგას. თუმცა ისე უსაფრთხოების საკითხებს რო დაუბრუნდეთ, ხო, ქართული ოცნება ნასულად იმისა, რომ გარკვეული ინსტიტუციონალური გადაწყვეტილებებით, ანგარიშვალდებულების პროცედურებით, უსაფრთხოების სისტემა
ამას აძლიერებდეს და ავითარებდეს, ხო ჩვენ ხედავთ, რომ ის უბრალოდ პირდაპირ ნერგავს შიშს. ნაცვლად ყველა ხელისუფლება ორიენტირებულია იმაზე, რომ მან სტაბილურობას მიაღწიოს, ან სტაბილურობის მინიმუმ ილუზია შექმნას, თუმცა ქართული ოცნება აი ამ კლასიკური ბუნებისა და თვითგაგების საწინააღმდეგოდ სახელმწიფოსი ის შიშის დანერგვას უწყობს ხელს, რაც რა თქმა უნდა სრულად გაუგებარი გადაწყვეტილებაა. ამავდროულად ვთქვათ, იგივე ჩვენ შეგვიძლია ვახსენოთ ეროვნული უსაფრთხოების საბჭოს მუშაობა, ხო უკვე რამდენიმე ეს ვითვლით უკრაინაში ომის დაწყებიდან და ბუნებრივია იმ საფრთხებიდან, რომელიც ამ კონტექსტში საქართველოსთვისაც არსებობს, ხო, მით უფრო ოკუპაციის პირობებში. თქვენ იცით, რომ რუსული სამხედრო ბაზები და ჯარები პირდაპირ არიან შემოსულები ჩვენს ტერიტორიაზე ძალიან ახლოს, ხო, მათ შორის თბილისთან. ჩვენ საუბრობთ ეკონომიკურ უსაფრთხოების საკითხებზე, იგივე საკვების უსაფრთხოებაზე, საინფორმაციო უსაფრთხოებაზე, პროპუტინისტური ძალების გაძლიერებაზე, საქართველოში მათ მოუწყებლობაზე და ვთქვათ პარტიული სხეულებით პოლიტიკაში შემოსვლაზე. ძალიან ბევრი თემა არსებობს, თუმცა ჩვენ ხედავთ, რომ იგივე ეროვნული უსაფრთხოების საბჭო არც კი არის მოწვეული, ამ საბჭოს არ გაუმართავს არცერთი კონსულტაცია პოლიტიკურ ჯგუფებთან, სამოქალაქო და ორგანიზაციებთან, ექსპერტულ წრეებთან, და თუნდაც პარლამენტში ძირეული მსჯელობა იმაზე, თუ როგორ უნდა დაიცვას ქვეყანამ ეროვნული უსაფრთხოება და მისი უამრავი სხვა ასპექტი, ეს იქნება ეკონომიკური საინფორმაციო უსაფრთხოება თუ ასე შემდეგ, სრულიად ბუნდოვანია. ამიტომაც ნამდვილად ეს არის ცეცხლთან თამაში, ჩემი აზრით, რასაც ხელისუფლება აკეთებს, და ჩვენ რა თქმა უნდა ძალიან ბევრი კითხვა გვაქვს ზოგადად იგივე რუსეთთან ურთიერთობასთან მიმართებით. თქვენ თქვით, რომ მოსახლეობის ნაწილი, ხო, დადებითად აფასებს ამ პროცესს, თუმცა ამავდროულად, ხო, თითქმის ნახევარი მოსახლეობისა კრიტიკულია ამ გადაწყვეტილებების მიმართ, და უფრო მეტიც მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი სხვა გამოკითხვებით საუბრობს, რომ ქართულოცნების ხელისუფლებას არ გაუკეთებია საკმარისი უკრაინის მხარდასაჭერად ომში. ჩვენ აბსოლუტურად გვესმის ახლა უსაფრთხოების ინტერესების დაცვის, ხო, ომისა თუ სხვა ტიპის სამხედრო ინტერვენციების თუ პროვოკაციების თავიდან არიდების აუცილებლობის პირიქით. ჩვენ როგორც სამოქალაქო საზოგადოებაც სწორედ ამის პრევენციაზე და უსაფრთხოების კიდევ უფრო ეფექტიან და ძირეულ, ხო, მუშაობაზე ვუთითებთ ხელისუფლებას. თუმცა დღეს, როდესაც ჩვენ საუბრობთ უსაფრთხოებაზე და ამ შემთხვევაში თქვათ რუსულ გავლენებზე, აუცილებლად უნდა ვკითხოთ ჩანაწერებთან დაკავშირებით, რომელიც გავრცელდა და ბუნებრივია ძალიან საინტერესოა ამ საკითხის მიმოხილვა, ვლადიმერ ევტუშენკოვისთან საუბარს, ბიძინა ივანიშვილის და თქვათ რუსი ბიზნესმენის საუბართან დაკავშირებით. ეს ბიზნესმენი სანქცირებულთა სიაშია და ჩვენ გავიგეთ, თქვა, შეფასებებით მოვისმინეთ. მოდი, თქვა, დაუშვათ, რომ ეს ჩანაწერი არის ავთენტური, თუ არის ავთენტური, აქნა გამომდინარე, როგორი იქნება თქვენი შეფასება, ასევე რუსეთის ეკონომიკური გავლენა როგორია, და საინტერესო თქვენ უსაფრთხოების ჭრილში, რადგან ჩვენი საუბარი ამითკენ წავიდა, თუნდაც რუსული კაპიტალის არსებობა ჩვენ სახელმწიფოში რამდენად უქმნის საფრთხეს ჩვენ სახელმწიფოებრიობას, ჩვენს უსაფრთხოებას, რა თქმა უნდა, ამ კონტექსტში, და თუ თქვათ, ეს ყველაფერი რეალობაა, საინტერესოა ამ უზარმაზარი და დაგროვებული კაპიტალიზაციის ნაციონალიზაციაზეც, თუ შეიძლება, რომ უკვე საუბარი დავიწყოთ. ხო, იცით, ამ ჩანაწერის ავთენტურობაზე თავად ხელისუფლებამაც ბუნდოვანი განცხადებები გააკეთა, თუმცა შემდგომში არაერთი სხვა განცხადება გარკვეულწლად მის ნამდვილობაზე უთითებდა, და პრინციპში ჩვენ შეგვიძლია ეჭვი არ შევიტანოთ ამ რეალობაში. ხო, წეღანმე ვისაუბრე იმაზე, რომ უსაფრთხოების პოლიტიკაც კი, რომელიც დღეს ეროვნულ ინტერესებს უკავშირდება და მნიშვნელოვანია, რომ ის სწორედ შესაბამისი პროცედურებით ინსტიტუციების მიერ იმართებოდეს, ჩვენ ხედავთ, რომ მთლიანად ეს ინსტიტუციური მექანიზმები, თქვათ, იგივე ეროვნული საფრთხოების საბჭოში, ნდობის ჯგუფის საპარლამენტში მოშლილია, და დღეს პოლიტიკური ჯგუფები და ინსტიტუციები ამ საკითხებს სერიოზულად არ განიხილავენ და მას მკვეთრად არაფორმალური გზებით წყდება ისეთ მნიშვნელოვანი საკითხებიც კი, რომელიც უსაფრთხოების თემებს უკავშირდება. და ის, რაც ჩვენ ამ საუბარში მოვისმინეთ, ხო, რაღაცა გარკვეული ურთიერთობების აღმნიშვნელი კომუნიკაცია სავაჭრო ურთიერთობებში, თქვათ, პრემიერ-მინისტრის აქ ჩართვით, ბუნებრივია, რომ ეს ესე იმართება
არსება, ხომ? მაგრამ ჩვენ ქვეყანას არაფორმალურად მართავს ივანიშვილი, რომელიც არის რუსეთში გამდიდრებული ოლიგარქი, რომელსაც აქვს მთლიანად პოლიტიკის წარმოების ოლიგარქიული ლოგიკა და ბუნებრივად ყველა სიტუაციაში სწორედ აიმა სავაჭრო და ბიზნეს ლოგიკით მოქმედებს, ხო? და თქვათ იგივე რუსეთთან დაკავშირებით, ხო, როცა ჩვენ ეროვნულ უსაფრთხოებას ჩვენ ამ დღეებში არაერთხელ ვიყავით დენილ საზოგადოებასთან, გამყოფი ხაზის გარშემო მცხოვრებ ადამიანებთან, ამ უკრაინის ომმა ჩვენს მოსახლეობაში სწორედ ძველი ტრავმები და ომის ტკივილები გააჩინა, ხო? და ჩვენთვის მორალური საკითხია და ძირეული საკითხია საერთოდ პოლიტიკური ცხოვრების, ხო, რუსეთთან დაკავშირებული ურთიერთობები და ტრავმატული გამოცდილება და ეს საკითხი პრემიერ-მინისტრმა და ხელისუფლებამ მთლიანად ეკონომიკურ და სავაჭრო ინტერესებში დააკონვერტირა, ხო, რაც რა თქმა უნდა იყო ერთ-ერთი მიზეზი ასევე აღშფოთების. ამიტომ ეს ჩანაწერი შეიძლება ითქვას, რომ ძალიან სიმპტომატურად უთითებს თავად იმ პოლიტიკურ ბუნებას, რომელიც ქართული ოცნების ხელისუფლებას აქვს, ხო? სწორედ ეს ოლიგარქიული და რაც რუსულ თქვათ ოლიგარქიასთან დაახლოებული რაც არის წარმოდგენები და ასე თქვათ ლოგიკა, მატრიცა თავად მნიშვნელობის. ამიტომ ჩვენი საუბრის ერთ-ერთი მთავარ თემასაც რო დაუბრუნდეთ, თქვა ბოლო კითხვით, შემაჯამებელი კითხვა, ერთგვარი საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტის კვლევებს რო დაუბრუნდეთ და ჩვენ არაერთხელ თქვა შედეგზე ვისაუბრეთ, მათ შორის ძალიან საინტერესოა ისიც, რომ თუ არჩევნების შემდეგ კვირა სტარდება, მომავალ სტარდებოდეს, თქვა გამოკითხულთა 31% ქართულ ოცნებას მისცემდა ხმას, 16% ნაციონალურ მოძრაობას, ხოლო 4% გიორგი ახარიას პარტიას საქართველოსთვის და ყველაზე მაღალი ნეგატიური რეიტინგი ნაციონალურ მოძრაობას აქვს. აქ ერთი კითხვა მაქვს, რამ განაპირობა ერთი მხრივ თქვენი აზრით ამ მრჩევლში, თქვა ოპოზიციის ესეთი დაბალი რეიტინგი და თავის მხრივ მართველი პარტიის რეიტინგიც საკმაოდ დაბალია, რა შეიძლება ამაზე ითქვას და ამ კვლევით რა დაკვეთა მისა საზოგადოებამ, პოლიტიკურ კლასს და ზოგადად ჩვენს ქვეყანაში არსებულ შიდა პოლიტიკას? გუშინ დელ ამ კვლევის შედეგებს, გუშინ გამოქვეყნებულ კვლევის შედეგებს საზოგადოებაში ძალიან მძიმე რეაქციები მოყვა, მათ შორის არაერთი კომენტარი კეთდა იმაზე, რომ აი თქო ამ საზოგადოებას რაღაცები არ ესმის, ხო, რაღაცა ბნელია საზოგადოება და ხალხი და ასე შემდეგ, რასაც პრინციპულად არ ვიზიარებ, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ეს კვლევის შედეგები ზუსტად ასახავს იმ განწყობებს და იმ ღრაუნდობლობას, რომელიც პოლიტიკური კლასის მიმართ ჩვენს საზოგადოებაში არსებობს. მე ვფიქრობ, რომ ამ კვლევებიდანაც ჩანს, რომ საზოგადოებას მთლიანობაში აქვს ძალიან მაღალი უნდობლობა პოლიტიკური პარტიების მიმართ, ჩანს ისიც, რომ ოპტიმიზმის მაჩვენებლები, ხო, ჩვენს ქვეყანაში არის ძალიან დაბალი და ხაზი უნდა გაუსვათ კიდევ ერთ ძალიან მნიშვნელოვან ფაქტორს, რომ ძალიან დიდი ნაწილი, ხო, დაახლოებით მხოლოდ 10% თვლის, ანუ უმრავლესობა გამოკითხულებისა ფიქრობდა, რომ საქართველოს წორი მიმართულებით არ ვითარდება, ხო, და ის განვითარების ტრაექტორია, რომელიც ქვეყანას აქვს, წორი არ არის და პრინციპში ეს იყო კიდე ერთი დემონსტრირება ერთის მხრივ იმისა, რომ გარკვეულწილად პოლარიზება, რომელიც პოლიტიკურ დონეზე არსებობს, გადასულია საზოგადოებრივ დონეზე და ოპოზიციასა და ხელისუფლებას ყავს გარკვეულწილად მისი 25-30%-იანი მყარი მხარდამჭერები, ხო, რომლებიც მათ გარშემო ერთიანდებიან და გარკვეულ პოზიციებს ესე მყარად იკავებენ, თუმცა მოსახლეობის მესამედი და ზოგიერთ საკითხზე კიდე უფრო დიდი ნაწილი უნდობლობას უცხადებს პოლიტიკურ პარტიებს და მათ აქვთ მოლოდინი ახალ პოლიტიკაზე, ახალ დღის წესრიგზე და საერთოდ ახალ პოლიტიკურ ძალებზე. თუმცა ნამდვილად უნდა ვაღიაროთ, რომ ოპოზიციის საუარესოდ იყო ეს კვლევის შედეგები, ზოგადად ის, რომ ხელისუფლებაში მყოფ ფიგურებს გარკვეულწილად უფრო მეტი ხილვადობა აქვთ ხოლმე გარკვეულ პერიოდებში, ეს ბუნებრივია, ხო, იმიტომ რომ მით უმეტეს ქართული ოცნების პირობებში ახლა, რომლებიც თავში ვახსენე, რომ ოლიგარქიული მატრიცით მოქმედებენ, ხო, როცა ისინი ცდილობენ გარკვეული ლოიალური და მხარდამჭერი ბიზნეს და სხვა ქსელების შექმნას, შეიძლება ვთქვათ, რომ ქვეყანა სწორედ პარტია სახელმწიფოს ლოგიკით იმართება და თუ ჩვენ ძალიან ქვემოდან ამოვალთ, თქვა ძალიან მიკრო თვითმართველობის დონეზე, იქ ჩანს თუ თქვა სახელმწიფო სერვისებიც, ინფრასტრუქტურა, ან სიკეთეებიც როგორ ნაწილდება ხშირად პარტიული ლოგიკით, თქვა რომელმა სოფელმა ხელისუფლებას დაუჭირა მხარი თუ არა, ხო, უფრო ოპოზიციური სოფელია თუ თქვა პროსახელისუფლო, ამდენად მთელი ამ ლოიალობისა და ხო შეიძლება ითქვას, რომ კორუ
კორუფციული ურთიერთგაცვლის რაღაცა პოლიტიკური სქელებით იმართება დღეს პოლიტიკა. ამიტომაც ის რომ ქართულ ოცნებას და მით უფრო თუ დავაკვირდებით ჩვენ ბოლო პერიოდის რიტორიკას, ხო, რაცა გარკვეული სოციალური სერვისებისა თუ მხარდაჭერის პროგრამების გააქტიურებას ვპირდებიან მუდმივად და შევახსენო ჩვენს მაყურებელს, რომ ეს არის პერმანენტული დაპირებები ხელისუფლების მხრიდან გარკვეული ცვლილებების თუნდაც სოციალური პოლიტიკის ნაწილში, მაგრამ ის არასდროს არ არის ძირეული, მაგალითად წამლების ფასის რეგულირება, რომელიც საბოლოოდ დაკონვერტირდა თურქეთიდან რამდენიმე სახეობის წამლის შემოტანაზე მაგალითად, ხო? ან და სოციალური დახმარებების სისტემის რეფორმა, რომელიც არადა არ დადგა და პირიქით დღეს სოციალური დახმარებების სისტემა კიდევ უფრო აღარიბებს ადამიანებს. ვიდრე ამ კლევიდან გამომდინარე არის კონკრეტული საჭიროებები, რომლებსაც თქვა თუნდაც ამ კლევის საშუალებით ესაუბრება მოსახლეობა თუ რა სჭირდება მათ რეალურად და ასევე სოციალური პოლიტიკის ნაწილში. ფაქტობრივად ეს არის თქვა ძირითადი ქვაკუთხედი, რომლის თქვა გააქტიურება და თუნდაც დღის წესრიგში შემოტანა, ეს ერთი მხრივ არის საზოგადოების დაკვეთა მათ შორის პარლამენტშიც ამ შუა საკითხებზე საუბარი. თამთა ჩვენ სამწუხაროდ ცოტა დრო გვაქვს, უნდა დაგეგმოთ. ნამდვილად დიახ, შეაჯამეთ რამდენიმე. უნდა გაგიგოთ ეს ხელისუფლების მიმართ ეს მყარი მხარდაჭერა, სწორედ იმ ლოიალობისა და აღებმიცემის პოლიტიკური მატრიცის გამო, რომელსაც ისინი ურთიერთობებში იყენებენ, ხო, ეს იქნება ბიზნეს წრეები, ბიუროკრატია თუ ზოგადად მოსახლეობაში, ხო? თუმცა ის, რაც ამ კლევაში გამოჩნდა, არის ის, რომ მოსახლეობისთვის მთავარი პრიორიტეტი არის სოციალური პოლიტიკის საკითხები, ეს არის დასაქმება, სიღარიბე, მაღალი ფასები, ხო, და ვთქვათ, იგი ეკონომიკური უთანასწორობა, თუმცა ჩვენ ვხედავთ, რომ პოლიტიკური პარტიების დღის წესრიგში ეს საკითხები არ ხდება. კლავ ოპოზიცია მთავარ, ასე ვთქვათ, ფსონს დებს გეოპოლიტიკაზე, ხო, და სწორედ ამის გარშემო ცდილობს უკმაყოფილების მობილიზებასა და ძალის შენებას, რომელიც ჩანს, რომ ეფექტიანი არ არის, და ასევე კლევაში ჩანდა ისიც, რომ მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი, თითქმის 90-მდე პროცენტი საუბრობდა იმაზე, რომ მათ უკვე ბოლო წლებია მონაწილეობა არ მიუღიათ პოლიტიკურ, საჯარო, საზოგადოებრივ პროცესებში, განხილვებში, რაც ერთის მხრივ მას აჩვენებს, რომ პოლიტიკურ ჯგუფებს სრულად აქვთ კავშირი გაწყვეტილი მოსახლეობასთან და მათთან არც კომუნიკაციის და არც მათი მობილიზების მექანიზმებს არ იყენებს. ამიტომაც თუ ოპოზიციამ და ზოგადად პოლიტიკურმა პარტიებმა არ გაიაზრეს, რომ მთავარი პრობლემა მათ დღის წესრიგში, მათ შინაარში, მათ პრიორიტეტებში და სტრატეგიაში საზოგადოებასთან ურთიერთობისა და მობილიზების, ხო, იმ დემოკრატიული მობილიზების გზებში, თავად ეს პარტიებიც კი დემოკრატიული არ არის, ხო, თქვა ნაციონალურ მოძრაობას და სად არის ახლა, ჩვენთვის სრულიად ბუნდოვანია, მათ ანგარიშვალებულების ლოგიკითაც კი არესმით პასუხისმგებლობა საზოგადოების წესზე ვიცოდეთ, ხო, თქვა სად მიდის ერთ-ერთი წამყვანი ოპოზიციური პარტია. ამიტომაც თუ ეს არ გაიაზრა პოლიტიკურმა ასპექტმა, მაშინ მე მგონია, რომ ჩვენ ამ პოლარიზებისა და მოჟადოების წრიდან ნამდვილად ვერ გავალთ. თამთა, მადლობა თქვენ საუბრისთვის, რომ მოახერხეთ რომ დაიყავით ჰეშტეგის სტუმარი. თამთა მიქელაძე, სოციალური სამართლიანობის ცენტრის თანასწორობის პოლიტიკის პროგრამის დირექტორი იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა ჩვენ გემშვიდობებით და უნდა გადავიდეთ ჩვენ შემდეგ ჰეშტეგზე. ქალები ომში, ამ სახელწოდებით მარიამ ტაკიძის რეპორტაჟი უნდა წარმოგიდგინოთ. მიუხედავად იმისა, რომ ომთან დაკავშირებული სასტიკი ბუნება და შედეგები თითქოს ყოველთვის ხილულია, მაინც არსებობს მთელი რიგი საკითხები, რომლებიც ფართო განხილვის საგანი ვერ ან არ ხდება. ასეთია მაგალითად რეპროდუქციული ჯანმრთელობა, ფეხმძიმობასთან ან მშობიერობის შემდგომ პერიოდთან დაკავშირებული გართულებები, ფსიქოლოგიური და სოციალური ასპექტები თუ სხვა. სწორედ ამგვარი უხილავი პრობლემების გაერთიანება და ორგანიზებული ფორმით თქვენთვის გაცნობაა ჩვენი გადაცემის ამ ნაწილის მიზანი. რეპორტაჟი შეიცავს მძიმე მასალას და გთხოვთ, რომ ბავშვები მოარიდოთ ეკრანებს. უკრაინაში რუსეთის შეჭრის შემდეგ ორ თვეზე მეტი გავიდა. ომის დაწყებიდან 5 მილიონზე მეტი ადამიანი იძულებული გახდა მიეტოვებინა საკუთარი სახლი, ოჯახის წევრები, ყოველდღიური ცხოვრება და თავი უცხო ქვეყნისთვის შეეფარებინა. იძულებით გადაადგილებულ პირთაგან უმეტესობა ქალი და ბავშვია. ამ ეტაპისთვის 18-დან 60 წლის ასაკის კაცებს ქვეყნის ტერიტორიის დატოვება ეკრძალებათ. ომის დაწყების შემდეგ ბევრს საუბრობთ ომის სისასტიკეზე, შემაძრწუნებელ რუსულ ხელწერაზე, შემზარავ ამბებსა და ადამიანურ ტრაგედიებზე უკრაინის სხვადასხვა ქალაქიდან. თუმცა აქვე უნდა აღვნიშნოთ, რომ როდესაც ომზე ვსაუბრობთ, მნიშვნელოვანია ის გენდერული თვალსაზრისითაც მიმოვიხილოთ. როგორც ისტორია ცხადყოფს, განს
განსხვავებულია ქალებისა და კაცების გამოცდილება, გამოწვევები, საფრთხეები და საჭიროებები შეიარაღებული კონფლიქტის დროს. მიუხედავად იმისა, რომ ქალები მრავალგვარ როლსა და პასუხისმგებლობას იღებენ საკუთარ თავზე, ისტორიაში მათი ხმა და გამოცდილება ხშირად ნაკლებად გვესმის. ომის დროს ქალების ღვაწლისა და როლის ხაზგასასმელად ნინო ბაისონაშვილმა ფემინას ფარგლებში კამპანია „ქალები და ომი“ წამოიწყო. როგორც კი განახორციელა რუსეთმა ეს სამხედრო აგრესია უკრაინაზე და შეიჭრა უკრაინის ტერიტორიაზე, ძალიან მალე დაგროვდა ცოდნა იმის შესახებ, როგორ მონაწილეობდნენ ქალები ომში და მეორეს მხრივ ძალიან ძიმე ფაქტებზე, როგორც არის გენდერული ძალადობა ომში. ზოგადად ომზე, როგორც ასე ვთქვათ, ფენომენზე წარმოდგენა არის ისეთი, რომ ეს არის მხოლოდ კაცების ომი, ამაში მსხვერპლს მხოლოდ კაცები იღებენ, მხოლოდ კაცებისგან იქმნება გმირებიც და ანტიგმირებიც. და ჩვენ ძალიან მალე დავინახეთ, რომ უყურადღებოდ რჩებოდა ომში ერთის მხრივ ქალების როლი, რომლებიც იბრძოდნენ ფრონტზე, კაცების მხარდამხარ, მეორე მხრივ არის კიდევ ის, რომ ისინიც, ვინც ზუგში რჩებიან, როგორც მედები, ეხმარებიან დაჭრილებს, მძარეულები და ასე შემდეგ, ასევე მათი როლი არის მუდმივად უხილავი და უკანა პლანზე გადაწეული. ისევე როგორც ჩინდა ჩვენ თავი, რომლებსაც გათმაგებული შრომა უწევთ და მეორეს მხრივ მათ უნდა აიღონ პასუხისმგებლობა ოჯახების უსაფრთხოებაზე, საკუთარი თავების უსაფრთხოებაზე, ბავშვების უსაფრთხოებაზე. რაც შეეხება თავად ძალადობას ომში, გენდერულ ძალადობას, ომის ფემიციდს, ომის გაუპატიურებებს, ზოგადად ქალის აღქმა ხდება როგორც ერის საკუთრების და სწორედ ამითი აიხსნება ძირითად შემთხვევაში აი ეს გაუპატიურებათა ძალიან ძიმე ისტორიები და ციკლი, რომელს მომწეთ ჩვენ ვართ, მათ შორის არასრულწლოვნების, არასრულწლოვნებისა და ქალების, რომ ისინი თითქოს ამას იყენებენ როგორც იარაღს, შორს ძიობენ მტრის კაცებზე. ანუ ამ შემთხვევაში ზუსტად ფემინის ერთ-ერთი აქციაც, რომელიც პარიში გაიმართა, არის ამისი ილუსტრაცია, რომ ქალის სხეული ბრძოლის ველი არ არის და არ შეიძლება, რომ ქალზე განხორციელებული ძალადობით ვინმეზე იძიოს შური. უბრალოდ ჩვენ არ ვიცით აი ამ ყველაფრის და ანუ ამ ყველაფრის შესახებ ჩვენ ძალიან ბევრი რამე არ ვიცით, მათ შორის არც ერთი ომიდან. და მეორეს მხრივ ზუსტად აი ეს ომში გენდერული ძალადობა, სუიციდი, ფემიციდი, რომელსაც ინფორმაცია მწირია და თან არ უყვართ ამაზე საუბარ, თითქოს უფრთხიან. როდესაც ამაზე ინფორმაცია ვრცელდებოდა, კითხვებს უამდნენ ან აზიარებდნენ ასეთი სათაურებით, რა ხდება, ხდებით, ანუ რატომ აკეთებენ ამას. და როდესაც მე მათ ვუხსნიდი და ვეუბნებოდი, რომ ეს არის ომის გენდერული მხარე, უგროტესი მხარე გენდერული ძალადობისა და ამის დანახვა მნიშვნელოვანია, მე წინააღმდეგობა მხდებოდა. ქალებისთვის ომი მხოლოდ ტკივილთან, დანაკარგთან და სენტიმენტებთან არ ასოცირდება. ისინი ხშირად უფრო მეტად ხელშესახებ საფრთხეებსა და გარემოებებს ეჩეხებიან. რუსეთ-უკრაინის ომის დაწყებიდან მალევე უკრაინელი ქალების მიმართ სექსუალური ძალადობის პირველი შემთხვევების შესახებ დაიწყეს საუბარი. პირველად ცნობები ქალაქ ხერსონიდან გავრცელდა. გაუპატიურების 11 დადასტურებული შემთხვევიდან 6 ქალი დაიღუპა. უკვე აპრილის თვიდან უკრაინის სახალხო დამცველმა ლუდმილა დენისოვამ ბავშვების და ქალების გაუპატიურების ახალი შემთხვევების შესახებ დაიწყო ცნობების გავრცელება. ფაქტები შეეხებოდა იმ ქალაქებს, რომლებიც მრავალი დღის განმავლობაში რუსი სამხედროების მიერ იყო ოკუპირებული. აღსანიშნავია, რომ გაუპატიურება საუკუნეების განმავლობაში აღქმული იყო როგორც ომის იარაღი. ასწლეულები და ათასწლეულები გახდა საჭირო, სანამ სექსუალური ძალადობა ომის დანაშაულად აღიარეს. ქალები იღებენ პასუხისმგებლობას თავიანთი ოჯახის წევრების უსაფრთხოების შესახებ, მაგალითად დედები თავიანთი შვილების გადარჩენის მცდელობის დროს იღებენ რისკიან გადაწყვეტილებებს, მაგალითად ისეც, როგორც არის ქვეყნის დატოვება, და ხშირ შემთხვევაში ისინი მარტო ტოვებენ ამ ქვეყანას და ის მარტო დატოვების პროცესიც არის განსაკუთრებული სირთულე მათთვის. და მე ის, რომ როდესაც ჩადიან მიმღებ ქვეყნებშიც, მიმღებ ქვეყანაც, რამდენად დაუწევთ მათ სათანადო დახმარებას, აი ესეც კითხვის ნიშნის ქვეშ დგას და მინდა აღნიშნო, რომ სექსუალური ძალადობა როგორც ომის იარაღი
არ არის ახალი ფენომენი, როგორც თქვენ აღნიშნეთ. იგივე საბჭოთა არმიამ, თუნდაც მეორე მსოფლიო ომში გაუპატიურა დაახლოებით 2 მილიონზე მეტი ქალი და ამ გაუპატიურებული ქალების, ასე ვთქვათ, ასაკობრივი კატეგორია იწყებოდა 8 წლიდან. დამატებითი მნიშვნელობა, რაც ამ პროცესებს თან სდევს, დაკავშირებული არის არა მარტო, ასე ვთქვათ, უკრაინული ღირსების შელახვასთან, არამედ უკრაინული მომავლის, ასე ვთქვათ, განადგურებასთანაც, იმიტომ რომ თვითონვე, ასე ვთქვათ, მიუთითეს რუსულმა მხარემ, რომ როდესაც მაგალითად იგივე შემთხვევაში ბუჩაში სისტემატურად ხდებოდა 14 წლიდან 24 წლამდე ქალების გაუპატიურება, საუბარი არის 25 გოგონაზე, რომლიდანაც 19 ეტაპზე არის ორსულად, როდესაც ხდებოდა მათი გაუპატიურება, რუსული მხარე ამ გოგონებს აქტიურად უმეორებდა იმას, რომ თქვენ არ უნდა ყავდეთ უკრაინელი შვილები, რომ ნებისმიერ შემთხვევაში ქალები, რომლებიც გადაადგენენ იძულებით და ქალები, რომლებიც დარჩნენ, არიან ერთნაირ მოწყობილ მდგომარეობაში, იმიტომ რომ ის ტრავმა, რომელიც მათ უკვე მიიღეს, ფსიქოლოგიური ტრავმა, იგივე სექსუალური ტრავმა, მათ სამწუხაროდ აღარ მისცემს საშუალებას, რომ ცხოვრება ისე გაგრძელდეს, როგორც ამ კონფლიქტამდე იყო. გარდა ამისა, როგორც წეგანაც აღნიშნე, პასუხისმგებლობები, რომლებიც ამ ქალებს უფრო მეტად მოემატათ, მაგალითად ამ შემთხვევაში ილუსტრირებისთვის გამოდგება ის შემთხვევა, რომ მაგალითად ქალები, რომლებიც უკრაინიდან გადიოდნენ თავის შვილებთან ერთად, ძალიან ბევრმა მათგანმა თან წაიყვანა თავისი მეზობლების, ნათესავების დებიის შვილები, ხო? ის ბავშვები, რომლებიც დაობლდნენ და რომლებსაც აღარავინ აღარ დარჩათ პატრონი. შესაბამისად, აი ეს მზრუნველობითი ვალდებულება უკვე გაორმაგდა, გასამაგდა და გამრავლდა ამ ქალებისთვის. ქალები ხშირ შემთხვევაში ტოვებენ უკრაინას დოკუმენტების გარეშე. იმდენად სწრაფად, რომ ვერ ახერხებენ ამ დოკუმენტების, იგივე პასპორტის პირადობის სამადასტურებელი მოწყობის აღებას და ამ დოკუმენტების გარეშე უწევთ ქვეყნის დატოვება და მიმღებ ქვეყნებში ისინი უფრო მეტად მოწყვლადები არიან, იმიტომ რომ ეს დაცულობის შეგრძნება თითქმის არ არსებობს. უკრაინის სახალხო დამცველი აღნიშნავს, რომ გაუპატიურების ფაქტების ზუსტი რაოდენობის დასახელება ამ ეტაპისთვის შეუძლებელია, თუმცა შემთხვევა ბევრია. სხვა საფრთხეებთან ერთად ქალებისთვის გამოწვევად რჩება ჯანდაცვისა და რეპროდუქციული სერვისების მიუწვდომლობა. შეიარაღებული კონფლიქტების დროს საყურადღებოა ასევე სექსუალური და რეპროდუქციული ჯანმრთელობის შემდეგი გამოწვევები და ასპექტები. მოგწევში ეს აღიარებულია, რომ სექსუალური ძალადობა არ არის მხოლოდ შეიარაღებული კონფლიქტის ერთ-ერთი თანმდევი ფაქტორი, ეს არის ხშირ შემთხვევაში ეს არის თვითონ ომის და თავად ბრძოლის სტრატეგია. ეს არის ომის დანაშაული, ეს არის კაცობრიობის წინააღმდეგ მიმართული დანაშაული და ეს შესაძლოა ასევე შეიძლება იყოს გენოციდის დანაშაულის შემადგენელი ნაწილი, ხო, ერთ-ერთი სტრატეგია. უკრაინელი ქალები და ბავშვები გადადიან უკრაინის მოსაზღვრე ქვეყნებში, სამწუხაროდ იქმნება ეს ბიუროკრატიული პრობლემები სხვადასხვა სერვისების მიღებასთან დაკავშირებით. ეს არის ეგრეთ წოდებული emergency contraception, ანუ უცებ რა კონტრაცეფციათ არის საჭირო, ხო, ანუ სქესობრივი აქტის შემდეგ რაც არ მოხდეს დაურსულება, ამ აბების მიღების შემთხვევაში, რომელიც რამდენიმე საათის შემდეგ უნდა მიიღოს დაავადების მსხვერპლმა, ეს არის ორსულობის ხელოვნური შეწყვეტის სერვისი და ჩვენ უკვე რამდენიმე ისტორია ვიცით, როდესაც პოლონეთში გადასულმა მსხვერპლებმა მსხვერპლებს პრობლემები შეექმნათ ამ სერვისის მიღებისას. ჩვენ ვიცით, როგორი მკაცრი პოლიტიკა აქვს აბორტთან დაკავშირებით პოლონეთს. და ასევე სხვა სახის სერვისები, ხო? ანუ მასობრივი სექსუალური ძალადობების დროს ასევე არის რისკი, რომ გავრცელდება სხვადასხვა სქესობრივი გადამდები ინფექციები, მათ შორის საშიში ინფექციები, ხო, როგორიც არის HIV და აი ყველაფრის გარდა, რაც ვისაუბრეთ, პრობლემა არის მაგალითად მენსტრუაციული პროდუქტების მიწოდება. ხედავთ, მძიმე კადრი ვნახეთ, შობიარო და როგორ ხდება უკრაინაში, ხო, იქ ბუნკერებში, მეტროებში, მიწისქვეშა თავშესაფრებში, ასევე მარიუპოლში ვნახეთ რამდენიმე ტურისტი თვითონ თავად სამშობიაროდ დაიბომბა. ეს ნიშნავს იმას, რომ ქალები ასეთ მნიშვნელოვან დროს არც სამშობიაროდ წებულებაში არ გრძნობენ თავს უსაფრთხოდ. და რა თქმა უნდა, პოსტსამშობიარო სერვისები, ხო, მშობიარობით არ მთავრდება ეს პროცესი, ძალიან მნიშვნელოვანია, მათ შორის
სხვადასხვა პროდუქტების მიწოდებას, ამ ქალებისთვის იგივე ლაქტაციის თვის დამხმარე პროდუქტები, ჩვენ როდესაც ლაპარაკობთ პროდუქციულ ჯანმრთელობასთან დაკავშირებულ სერვისებზე, ლაპარაკობთ სერვისებზე, რომლებიც დროში გადავადებადი არ არის, ხო, მშობიარობას ორთუნები ვერ გადაავადებენ, მათ შორის ტრანსი ადამიანები ვერ გადაავადებენ ჰორმონულ თერაპიას და ერთ-ერთი ხაზი არის სექსუალურ რეპროდუქციული ჯანმრთელობის უფლებების ნაწილი, ხო, და ძალიან ბევრი ტასი მიგრაცია საჭიროება, ესეთი სახსრების გარეშე არიან, თქვა, წარმოსულები და მათაც საჭიროებათ ეს მხარდაჭერა. გარდა საფრთხეებისა და გამოწვევებისა, მნიშვნელოვანი და საყურადღებოა ის მრავალი ფუნქცია, რომელსაც ქალები ომის დროს ასრულებენ. მაგალითად, ბრძოლა ფრონტის წინა ხაზზე. 2021 წლის მონაცემებით ქალები უკრაინული შეიარაღებული ძალების 15% შეადგენდნენ. ბოლო თვეების განმავლობაში ეს მაჩვენებელი გაიზარდა. უკრაინელი ქალები არამხოლოდ ფრონტის წინა ხაზზე იბრძვიან, ისინი ბრძოლის ველს მიღმაც ორგანიზდნენ საკუთარი ქვეყნის დასაცავად. მეთოდები და ტაქტიკები განსხვავდება იმის მიხედვით, თუ სად იმყოფებიან და რა რესურსები აქვთ. მედია საშუალებებით გავრცელებული ინფორმაციის თანახმად, ქალები არიან ყველგან. მათთვის გაორმაგებულია შინ შრომისა და ზრუნვის პასუხისმგებლობა. ქალები აგრძელებენ პროფესიების მიხედვით მუშაობას. ისინი ერთად ამზადებენ მოლოტოვის კოქტეილებს, ასევე საკვებს სამხედროებისთვის, ქსოვენ კამუფლაჟის ბადეებს, კერავენ სამხედრო უნიფორმებს, მუშაობენ ჰუმანიტარულ პუნქტებში, თარგმნიან უცხოური პრესისთვის ინფორმაციას და ასევე თავად ავრცელებენ ამბებს ეპიცენტრიდან. ერთ-ერთი ასეთი ინიციატივა 100-ზე მეტ უკრაინელ ქალს ეკუთვნის, მათ შექმნეს საჯარო მონაცემთა ბაზა დატალიონი, იგივე მონაცემთა ბატალიონი. ამ პლატფორმაზე თავმოყრილია ფოტო, ვიდეო ამბები, ომის ქრონიკები უკრაინის სხვადასხვა რეგიონიდან. უკრაინელ ქალებს მხარს უჭერენ და ჰუმანიტარული ნივთებით ამარაგებენ მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან, მათ შორის საქართველოდან. ერთ-ერთი ორგანიზაცია, რომელიც მსგავს აქტივობებშია ჩართული, Girls Wave-ია. ჩვენ ბევრი ვიფიქრეთ, რომ ამ პირობებში და ამ სიტუაციაში რისკ გაკეთება შეგვეძლო. და ამიტომ პირველ ეტაპზე, როდესაც უკრაინაში ომი დაიწყო, მაგალითად ორგანიზაციის სახელით რაღაც თანხა გამოვყავით და წავედით და ჰუმანიტარულ ტვირთს ჩვენი წილი პატარა რაღაცა შევუერთეთ. ამას გარდა მივიღეთ მონაწილეობა ორგანიზაციამ საქველმოქმედო უკრაინის დასახმარებელ გაყიდვა გამოფენაში, ასე ვთქვათ, სადაც ჩვენი ნირჩი, რაც გვაქვს იდეაში, რაღაც ხუდები, მაისურები და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი გამოვიტანეთ, გავყიდეთ და თანხა სრულად 100%-ით გადავრიცხეთ ასევე დასახმარებლად. ხო, ამ პირობებში პრინციპში რაც შეგვეძლო ასევე დამატებით და რაც ჩვენი რაღაცა თავარი მიმართულება არის, ეს გამოვიყენეთ, რაც არის ინფორმაციის გავრცელება უკრაინაში მიმდინარე ომის შესახებ და ასევე იმის შესახებ, თუ ამ პირობებში რა საჭიროებები აქვთ ქალებს, რა პრობლემების და დაბრკოლებების წინაშე დგანან და ასე შემდეგ. უკრაინის ომმაც კარგად დაგვანახა ის, რომ რა არის ომი, ამაზე წარმოდგენა მაინც ასე თუ ისე არ გვაქვს. რაღაც ინფორმაციებს ვიღებთ, ვიცით, მაგრამ რეალურად რა საშინელებები ხდება და რა ტრიალებს იქ ბავშვების თავს, ქალების თავს, მოხუცების, კაცების, ასე თქვათ, ეს რაღაც პირად ისტორიებად არ ვიცით. ქართულმა ქალებმაც იგივე დაგაიარეს და ომის პირობებში რაღაც იგივე პრობლემებს, ძალადობას, დისკრიმინაციას, სირთულეებს შეეჯახნენ, თუმცა ეს ვიცით გადმოცემის დონეზე. და ამაზე ღიად არასდროს არ გვისაუბრია. მოამზადეთ რამდენიმე საინფორმაციო პოსტი იმის შესახებ, რომ თუ მაგალითად ფიქრობთ, რომ ჰუმანიტარული ტვირთი გაგზავნოთ თქვენს უკრაინაში, თქვენი წილი აუცილებლად თქვათ გაითვალისწინეთ, რომ ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანი იქნება თქვათ ჰიგიენური საფენების, ტამპონების, მენსტრუალური ჭიქების გაგზავნა, იმიტომ რომ ადამიანებს ბუნებრივია ამაზე ხელი არ მიუწვდებათ ახლა უკრაინაში. ყველას ვურჩევდი უფრო სწორად, ვინც შეიძლება ახლა ამას უსმენდეს, რომ კარგი იქნება თუ სვეტლანა ალექსევიჩის ციგნებს წაიკითხავთ, მაგალითად ომს არ აქვს ქალის სახე, იმიტომ რომ ჩემთვისაც, როდესაც ომი რა იყო, ესე კარგი წარმოდგენა არ მქონდა და ესე შორით მოყოლილი ისტორიებით ვიცოდი, ამ ციგნმა ძალიან თვალი ამიხილა და უფრო მეტად დამანახა რა საჭიროებები გვაქვს ქალებს ამ კრიზისულ სიტუაციებში. როდესაც ომის გენდერულ ასპექტებზე ვსაუბრობთ, მნიშვნელოვანი კომპონენტია ქალების მონაწილეობა სამშვიდობო მოლაპარაკებების პროცესში. უკრაინა ერთ-ერთი
ერთია იმ ქვეყნებს შორის, რომელსაც გაეროს უშიშროების საბჭოს რეზოლუციაზე 1325 აქვს ხელი მოწერილი, რომლის მიხედვითაც გარანტირებული უნდა იყოს ქალების მონაწილეობა სამშვიდობო პოლიტიკის ფორმირების დროს. Moldova's president Maia Sandu აცხადებს, რომ ბოლო 24 საათში დნესტრისპირეთში განვითარებული მოვლენები რეგიონში არსებული გარკვეული ძალების მიერ ესკალაციის მცდელობაა. დნესტრისპირეთის დე-ფაქტო შინაგან საქმეთა სამინისტროს თანახმად 25 აპრილს რეგიონის დედაქალაქში ტირასპოლში აქამდე უცნობ პირები თავს დაესხნენ უშიშროების დე-ფაქტო სამინისტროს შენობას. Moldova-ში არსებული დაძაბული ვითარების ფონზე ომი ისევ აქტიურ ფაზაშია უკრაინაში. გერმანიის კანონმდებლებმა უკრაინისთვის მძიმე იარაღის მიწოდების ფას მხარი დაუჭირეს. უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრმა დმიტრო კულებამ განაცხადა, რომ უკრაინა შევიდა სრულიად ახალ ფაზაში, რომელსაც ჯერ კიდევ ორი თვის წინ ვერავინ წარმოიდგენდა. მოლდოვასა და უკრაინაში მიმდინარე მოვლენებზე ასევე მოვიჯნავე საკითხებზე ვისაუბრებთ საერთაშორისო ურთიერთობის სპეციალისტთან გიორგი გობრონძესთან ერთად, რომელიც ჩვენ სკაიპის საშუალებით გვერდება. გიორგი, საღამომშვიდობისა, ძალიან დიდი მადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის. სამომშვიდობისა, მადლობა. გიორგი, საუბარი დავიწყოთ მოლდოვაში მიმდინარე მოვლენთან დაკავშირებით. დნესტრისპირეთის ფაქტი, რაც დაფიქსირდა, როგორია თქვენი შეფასება, რეალურად რა მოხდა და რას ამბობს, თქვათ, ორივე მხარე ამ შემთხვევაში, რას ჰქონდა ადგილი? მოცემულ მომენტში ცოტათი რთულია გავაკეთო ზუსტი შეფასება იმასთან დაკავშირებით, რაც ეხლა ხდება დნესტრისპირეთში. გამომდინარე იქიდან, რომ შესაძლებელია საქმე გქონდეს ერთი მხრივ ცდილობასთან, რომ რუსეთის ფედერაციამ უკვე იქ დისლოცირებული მე-14 სამხედრო ბაზაზე განლაგებული ნაწილები ჩართონ უშუალოდ სამხედრო ოპერაციაში და განხორციელონ ამეთი უკრაინის სამხრეთ-დასავლეთ მიმართულებაზე თავდასხმა. თუმცა შესაძლებელია ეს იყოს უშუალოდ პროვოკაციული მოქმედებები თვითონ დნესტრისპირეთის ხელისუფლებიდან, რომელიც შესაძლებელია ეძებდეს, ასე ვთქვათ, დამატებით შანსებს იმისთვის, რომ მოხდეს რუსეთის ფედერაციის მხრიდან მისი დამოუკიდებლობის აღიარება. ნებისმიერ შემთხვევაში, როგორც ერთი, ასევე მეორე სცენარი, მოლდოვის სახელმწიფოებრიობას პირდაპირ ემუქრება და მეორე მხრივ ასევე ქმნის დამატებით დაძაბულობის კერას თვითონ ევროპის რეგიონში. საინტერესო ასევე ამ საკითხთან დაკავშირებით სანდუს პოზიციაც გავრცელდა. მიმდინარე საფრთხემდე დაკავშირებით მნიშვნელოვანია საუბარი დავიწყოთ ჯარის გაძლიერებაზე, ეს საკითხი თქვა მის მოდერნიზებაზე და ეს არის ფაქტობრივად ინიციატივა, რომელიც მომავალში იქნება გაკეთებული. ასევე გავრცელდა განცხადება, სადაც ის ქვეყნის მეზობელ რუმინეთთან გაერთიანების შესაძლებლობაზეც საუბრობდა და ასევე მან ახსენა გავრცელებული განცხადების მიხედვით, რომ თუ ხალხი იქნება ამაზე თანახმა, ამ შემთხვევაში განიხილება ეს საკითხი. რას ფიქრობთ ამ თემასთან დაკავშირებით, რამდენად რეალისტურია და ამ გაძლიერებული საფრთხეების ფონზე რამდენად მნიშვნელოვანია, რომ მოლდოვას ჰქონდეს თავდაცვის უნარიანობა მაღალი და ამ ვითარებიდან გამომდინარე რა განაპირობებს მის უსაფრთხოებას, სახელმწიფოებრივ უსაფრთხოებას? პირველი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, აღვნიშნოთ, რომ მოლდოვა დღემდე ოფიციალურად რჩება სახელმწიფოდ, რომელსაც გამოცხადებული აქვს საგარეო პოლიტიკური ნეიტრალიტეტი და ის, რაც დღეს ხდება მოლდოვაში, პირდაპირ აჩვენებს, რომ პოსტსაბჭოთა რეგიონში ზოგადად ნეიტრალიტეტის და მიმხრობლობის პოლიტიკა, როგორც ასეთი, არ მუშაობს და დღეს აი ეს არის კლასიკური მაგალითი იმისა, თუ რამდენად ეგზისტენციური საფრთხების წინაშე შეიძლება აღმოჩნდეს ეგრეთ წოდებულად ნეიტრალური სახელმწიფო, მაშინაც კი, როდესაც უკვე რუსეთის ფედერაციაში შეიცვლება მოლდოვასთან დაკავშირებული პოლიტიკური დღესასწრები, შეიცვლება გეგმები და ჩვენ რასაც ხედავთ დღეს ამ შემთხვევაში, ეს არის პირდაპირი შედეგი იმისა, თუ რას მოუტანა მოლდოვას ამ მრავალწლიანი ნეიტრალიტეტის და ეგრეთ წოდებული არ გაღიზიანების პოლიტიკამ. ხომ, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში მოლდოვა ცდილობდა მაქსიმალურად ყოფილიყო დისტანცირებული სამხედრო ალიანსებისგან, ბლოკებისგან და მეორე, რაც შეეხება რუმინეთისთან გაერთიანებას, ეს არის საკითხი, რომელიც არ არის ახალი მოლდოვისთვის და თუ გავიხსენებთ თვითონ დნესტრისპირეთის კონფლიქტი გარკვეულწილად უკავშირდებოდა სწორედ იმასაც, რომ რუმინეთთან გაერთიანების ალბათობა იყო საკმაოდ მაღალი მოლდოვისთვის. ყოველ შემთხვევაში ასე დაინახეს ეს დნესტრისპირეთის ტერიტორიაზე მცხოვრებმა რუსულენოვანმა მოქალაქეებმა, ასე დაინახეს და წაიკითხეს ეს მოსკოვში და რატომღაც გაანალიზეს ისე, რომ 90-იანებში თითქოს მოლდოვის ნაციონალური პროექტი იყო დაკავშირებული რუმინეთთან მჭიდრო ინტეგრაციაზე. შესაბამისად, რაც უფრო გააქტიურდება ამ თემაზე საუბარი მოლდოვა
შემთხვევაში ჩვენ უნდა ველოდოთ კიდევ უფრო მეტ პროვოკაციებს დნესტრისპირეთის ტერიტორიაზე, უნდა ველოდოთ კიდევ უფრო მეტ დაძაბულობას, გამომდინარე იქიდან, რომ მოსკოვისთვის ეს იქნება ცალსახად მიუღებელი ნაბიჯი, რადგანაც ამ შემთხვევაში ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ რუსეთის ფედერაციისთვის არის მნიშვნელოვანი კონკრეტული ტერიტორია, ხომ? და შესაბამისად მოლდოვის ტერიტორია თუ აღმოჩნდება რუმინეთის ნაწილი, ნიშნავს, რომ მოლდოვის ტერიტორია აღმოჩნდება ასევე ნატოს და ევროკავშირის ნაწილი და შესაბამისად არა მოლდოვის უშუალო წევრობით ნატოში, მაგრამ მოლდოვის გაერთიანებით რუმინეთში პრაქტიკულად ნატო დამატებით გაფართოვდება აღმოსავლეთით, რაც თავისთავად ცხადია რუსეთის მხრიდან არის აღქმული როგორც ერთგვარი ეგზისტენციური საფრთხე და რა თქმა უნდა მოსკოვი შეეცდება ამას ხელი შეუშალოს ყველა მისგან არსებული ძალითა და საშუალებით. თუმცა გიორგი, აი აქ მნიშვნელოვანი საკითხია, შეიძლება რაღაც ტიპის პარალელებზეც ვისაუბროთ. ჩვენ უკრაინაში ომის დაწყების შემდეგ მოლდოვა ცდილობს ყველანაირად რომ მხარდამჭერ სახელმწიფოდ მოგვევლინოს უკრაინის, თქვათ იქ საუბარი იყო დევნილების მიღებაზეც, თუმცა ასევე საუბარი იყო თქვათ ძიმე ეკონომიკურ ფონზე, რომლის წინაშე მოლდოვა დგას. საინტერესოა თქვა მისმა ამ დამოკიდებულებებმა რაღაც კუთხით ხوار გააღიზიანა რუსეთი და თქვა თვითონ დნესტრისპირეთის ტერიტორიაც რო განვიხილოთ, ის ფაქტობრივად ესაზღვრება ოდესის ოლქს და თუ ამ შემთხვევაში რუსეთი მოახერხებს რაღაც კუთხით ოდესაში თქვა საკუთარი ძალების მობილიზებას, ეს შეუქმნის თუ არა პირდაპირ საფრთხეს მოლდოვას, აი ამ თქვა რამდენიმე პარამეტრის გათვალისწინებით რა რეალობა მოლდოვა რუსეთის ურთიერთობებს შორის. ორი პირველი შევთანხმდეთ იმაზე, რომ სახელმწიფოები ასე არ ღიზიანდებიან, არ მშვიდდებიან, ანუ ეს რუსეთის გაღიზიანების პოლიტიკა და მეორე უკვე აქედან გამომდინარე რუსეთთან დაყავების პოლიტიკა არის იმთავით მსარი შეხედულება, ხო? მოსკოვს გააჩნია თავისი კონკრეტული პოლიტიკური დღესასრიგი, რომელსაც ის მიყვება და შესაბამისად ამ შემთხვევაში არის ცალკეული ნაბიჯები, რომელიც არის რუსეთისთვის მისაღები, ცალკეული ნაბიჯები, რომელიც არის მიუღებელი. მოსკოვში ძალიან კარგად ესმის, რომ ეხა მოლდოვამ რაც არ უნდა ისაუბროს და რა ტიპის განცხადებებიც არ უნდა აკეთოს, მოლდოვა არ იქნება იმ სახელმწიფო დარიგში, რომელიც შეძლებს უკრაინას აღმოუჩინოს კრედიტი სამხედრო დახმარება. შესაბამისად ამ ნაწილში ვიტყოდი, რომ ნაკლებად სავარაუდოა მოსკოვის რაღაც რეაქცია განპირობებული იყოს მოლდოვის დეკლარირებული პოზიციით. მით უმეტეს გასათვალისწინებელია ისიც, რომ მოლდოვა ასე ღია და ოფიციალურად არ შეუერთდა სანქციებს რუსეთის ფედერაციის წინააღმდეგ. მეორე მხრივ კი თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ დიახ, დნესტრისპირეთი უშუალოდ ესაზღვრება ოდესის ოლქს და რუსეთის დეკლარირებულ მიზანს წარმოადგენს ამ შემთხვევაში უკრაინის სამხრეთ და დასავლეთ რეგიონების ოკუპაცია, ხოლო ოდესა ამ შემთხვევაში შავი ზღვის ყველაზე დიდი პორტი რუსეთის მხრიდან დიდი ხანია უკვე განიხილება როგორც სასურველი სამიზნე. ცალკე თემა არის ის, თუ რამდენად შეძლებს მე-14 არმია ამ შემთხვევაში და მე-14 ბაზაზე დისლოცირებული ნაწილები ამ შემთხვევაში კონკრეტული რაიმე გარღვევის განხორციელებას მოლდოვის მიმართულებით, თუმცა ჩვენ უნდა ვივარაუდოთ, რომ ის რაც დღეს ხდება საბოლოო ჯამში მოლდოვაში წარმოადგენს ერთგვარ ასე ვთქვათ ნიადაგის შემზადებას უკვე იმისათვის, რომ მოლდოვაში დისლოცირებული ნაწილები რუსეთმა ასევე გამოიყენოს უკრაინის წინააღმდეგ და იმავდროულად შექმნას რაღაცა იმგვარი ფონი და განცდა, რომ მან შემდგომში თუ კი ექნება წარმატება უკრაინაში, გააგრძელოს ასე ვთქვათ დაწოლა უკვე უშუალოდ მოლდოვაზე და ამგვარად საფრთხე შეუქმნას ან მოლდოვის სახელმწიფოებრიობას, ან მოახდინოს დნესტრისპირეთის იგივე ტიპის ოკუპაცია, რაც გააკეთა თავის დროზე აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონში. და გიორგი, ჩვენ გვაქვს ეს მწარე გამოცდილება, შეიძლება ასე ითქვას, და თქვენ საუბარში ასევე ახსენეთ, რა უნდა გააკეთოს მოლდოვამ და რას აკეთებდა ამ პერიოდში იმის ფონზე, რომ რუსეთის გავლენები რაღაც კუთხით ძლიერდებოდა, იყო ეს სეპარატისტული კუთხე. საინტერესო, ამის ფონზე საქართველოს რა გამოწვევების წინაშე დგას, ხო? ანუ რუსეთის პოლიტიკა არ არის, რომ თუ თქვა განცხადებებზე ან რაღაც კეთილებებზე დამოკიდებული არის, კონკრეტული დღესასრიგი კრემლის, რომელსაც ის მიყვება. აი ამის ფონზე რამდენად მნიშვნელოვანი თუნდაც ევროკავშირის და თქვა ამ შემთხვევაში ნატოს მხარდაჭერის გასა საქართველოსთან მიმართებაში და ამ რეგიონში, ამ რთულ რეგიონში, რა რეგიონშიც ახლა ჩვენ ცხოვრობთ, რა მომავალი ელოდება საქართველოს თუ იმ შემთხვევაში არ მიიღებს თუნდაც ნატოსგან, ევროკავშირისგან მკვეთრ მხარდაჭერას, რომელიც თქვა სხვადასხვა რესურსის მოწოდებით თუ თქვა პოლიტიკის დონეზე იქნება გარანტირებული. დიახ, პირველ რიგში უნდა აღინიშნოს, რომ საქართველოსთვის ვითარება ყოველდღიურად იცვლება. ანუ მე ვერ ვთქვი, რომ უარესდება ყოველდღიურად, მაგრამ არის ცვალებადი და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ აი ამ ცვლილებებს დროულად აუწყოთ ფეხი. გამომდინარე იქიდან, რომ ჯერ კიდევ იგივე ყარაბახის მეორე ომიდან მოყოლებული და ახლა უკვე რუსეთ-უკრაინის კონფლიქტის ფონზე სამხრეთ კავკასიის რეგიონში და ასევე შავი ზღვის აუზში
მთლიანად იცვლება ძალთა ბალანსი. ჩვენ ვხედავთ ამას და ვაკვირდებით გამომდინარე იქიდან, რომ რუსეთის პოზიციები იგივე აღარ არის დღეს შავ ზღვაზე, რაც იყო იგივე ომის დაწყებამდე და ის არის მკვეთრად დასუსტებული, რაც თავისთავად ცხადია აჩენს საქართველოსთვის ერთგვარ შესაძლებლობების ფანჯარას, რომ დღეს მან შეძლოს და დაიწყოს მობილიზება საერთაშორისო მხარდაჭერისა, რომელიც გვჭირდება ძალიან. გამომდინარე იქიდან, რომ რუსული პოლიტიკური დღესწესრიგი საქართველოსთან მიმართებაში არსად არ მიდის. უბრალოდ დღეს რუსეთს არ ძალია ჩვენთვის, ეს უნდა გვესმოდეს. შესაბამისად, გამომდინარე იქიდან, რომ როგორ დამთავრდება რუსეთისა და უკრაინის დაპირისპირება, დადგება და უკვე შესაძლებელი იქნება შეფასდეს საქართველოს ინაში არსებული საფრთხეების, თუმცა ეს რისკები თავისთავად ცხადია არსებობს. არსებობს რისკები იმისა, რომ ღია ომზე და სამხედრო აგრესიაზე არ ვსაუბრობ, მაგრამ მოსკოვი შეეცდება ყველანაირად, რომ მოახდინოს საქართველოს იზოლაცია ამ შემთხვევაში და იგივე უკრაინასთან თავისი კონფლიქტი გამოიყენოს, თუნდაც იმისათვის, რომ საბოლოო ჯამში ქართული და დასავლეთის კომუნიკაცია იქნას მნიშვნელოვნად შესუსტებული. ხომ ამას ემსახურება თუნდაც ის ნაბიჯები, რასაც რუსეთის ფედერაცია დგას დღეს საერთაშორისო არენაზე და ცალკეულ შემთხვევებში შეიძლება ვისაუბროთ, რომ თუნდაც იგივე ის გაუგებარი კომუნიკაცია, რომელიც ჩამოყალიბდა ომის დაწყებიდან მოყოლებული საქართველოსა და უკრაინის ხელისუფლებას შორის, რეალურად ემსახურება სწორედ იმას, რომ საქართველო გამოჩნდეს როგორც არასაიმედო პარტნიორი საერთაშორისო არენაზე და საქართველო გამოჩნდეს როგორც არასაიმედო პარტნიორი პირველ რიგში დასავლეთისთვის, რომელსაც არ შეიძლება ინდოპოდენ მოკავშირები. ჩვენი დიპლომატიის თავარი გამოწევაა სწორედ ის, რომ ჩვენი დღეს არ ეშინიათ მტრებს და ჩვენ არ გვენდობიან მოკავშირეები. აქედან გამომდინარე, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ჩვენ შევძლოთ და ამ ეტაპზე ვაჩვენოთ დასავლეთს იმ ძალას, რომელიც ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი თავისთავად ცხადია, როგორც რუსეთის ერთგვარი დამაბალანსებელი ფაქტორი რეგიონში, რომ დიახ, ჩვენ ვართ სანდო პარტნიორები და დიახ, უსაფრთხოების ახალ სისტემის ახალ გადანაწილებაში კავკასიის რეგიონში ჩვენ შეგვიძლია ვითამაშოთ ჩვენი ძალიან მნიშვნელოვანი როლი. ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ პრაქტიკულად გვაქვს ისტორიული შანსი იმისა, რომ ჩვენ გამოვშტეთ დასავლელი პარტნიორების თვალში არა როგორც უბრალოდ ასე ვთქვათ უსაფრთხოების მომხმარებელი სახელმწიფო, არამედ სახელმწიფო, რომელიც იქნება მნიშვნელოვანი კონტრიბუტორი ევროპული და ევროატლანტიკური უსაფრთხოებისთვის. აი აქ კი საჭიროა ჩვენი დიპლომატიის გააქტიურება ერთი მხრივ ამ მიმართულებით, თუმცა პარალელურ რეჟიმში მნიშვნელოვანია რეგიონულ აქტორებთან მუშაობა. ხომ ძალიან მნიშვნელოვანია კომუნიკაცია ჩვენი თურქეთთან, ძალიან მნიშვნელოვანია კომუნიკაცია სომხეთთან და აზერბაიჯანთან, მაგრამ ჩვენ ვართ მოქცეული იმ პირობებში, როცა ჩვენ ქვეყანას არ აქვს კაფიოდ გამოხატული სამეზობლო პოლიტიკა, დავიწყოთ პირველი ამით და მეორე ჩვენ ქვეყანას აკლია თანმიმდევრულობა დასავლეთთან და უკრაინასთან კომუნიკაციაში. დიახ, გიორგი, ძალიან დიდი მადლობა თქვენ საუბრისთვის. ბუნებრივია დღითი დღე იცვლება მოვლენები და გასახილველი, თქვათ, ამ შემთხვევაში ძალიან ბევრი საკითხია. მადლობა კიდევ ერთხელ. გიორგი გობროინძე საერთაშორისო ურთიერთობის სპეციალისტი იყო ჰეშტეგის თუბარი და ჩვენ ამ თემით გემშვიდობებით ერთმანეთს. უკვე შემდეგ ხუთშაბათ ზუსტად 19 საათზე შევხვდებით. კარგად ზრუნავთ.